Handmade ლიმონადი, პატარა 2.50, დიდი და 3.50. ბავშვებო, თუ შეიძლება დაგვიმზადეთ, რისგან კეთდება? სპრაიტი, ლიმონი და პიტნა. და თვითონ თვითღირებულება რამდენია? ის ანუ რას ერთი ჭიქის. 2.50 პატარა. არა, ეს რაც უნდა გაყიდო და რამდენი გიჯდება შენ? სადღაც 2 ლარი, 3 ლარი. 3.50 კაპიკის გულისთვის შრომობ კაცო? აი, 3 ლარს რო იხდის, მერე მაქედან დაახლოებით 30 ლარს. მათემატიკაში რა ყავს? მერათი. გეტყობა. აუ, ძალიან ჟავეა, ბევრი ლიმონი აქვს. ხო, აბა. შევესწრეთ და გავითვალისწინეთ. შემდეგისთვის გავითვალისწინეთ. ხელი დაბნილი გაქვს? აი. რა, ფული მოგპარეს? როგორ? ვიღაცა მოგპარა 50 ლარი. როგორ? აი, 5 მქონდა და მთლიანად 5-დან მოვიდა და აიღო? მერე ვერ დაიჭირეთ? არც ვიცოდი. კამერებს ასწავლი. პოლიციაში განაცხადეთ? არა, უნდა განაცხადო. განაცხადეთ რა. რას ელოდებით? კამერები ხო დაინახავს? კამერა.